ხელიასიოს მან ვისაც 80-იანი წლების მსოფლიო ახსოვს, წლები რომელმაც ყველაზე პოპულარული დისკო შექმნა. D-I-S-E-O. ანუ დისკო და ყველაფერი რაც 80-იან წლებს გაგახსენებს. ვიფასო რედაქცია. სწორედ 30 წლის წინ გავიგეთ, რომ ცეკვა თურმე გატეხილ მუსიკაზე შეიძლება. ბრეიკდან სინანოკა შოუში. ალამაზი თვალები და შენიჭები. კარტი ამოი. არ მინდა ფეთქაობა. ამოი რე დეუს. არ მინდა. არ რაღაცას ვეთქვი. არ მინდა, კარგ რაღაცას არ მინდა. ესეც თომარი 80-იანი წლებიდან, თავისი პედროებითა და დონალდოებით. როგორ და რას მღეროდნენ მაშინ? ჰიტები რომელმაც წლებს გაუძლო. Dimmi quando tu verrai. E non pensi a no. Машин როდესაც ევროპაში დისკო მუსიკას ქმნიდნენ, ქართულ კულტურას კოსმოსში უკვე წარმომადგენელი ყავდა. ნანუკას შოუმ ევროპელი სტუმრების მოხიბლა ოქროს ფონდით სცადა. ვისაც უკვე გინახავთ გაიხსენეთ და ვისაც არა ნახეთ, ნანუკა შოუში 80-იანი წლებია. უყურე ნანუკას შოუს. უყურეთ ოთხშაბათს საღამოს 10:00. გადაცემა რომელიც არ უნდა გამოტოვოს.